ცოტა მიუჩვეველი ვართ მსგავს ანგარიშს. 6-5 არის, 5 წუთზე მეტი არის გასული ზოგადად. წინა სეზონში გორი ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი იყო, ჩაგდებული ქულების მხრივ. ნაუთი უთამაშა ლობჟანიძის ცარიელი სამიანი არ ჩავარდა. მიკლიკაძე მარტო კალატოზიშვილი. არც ჯარიმა იყო, არც გარბენი, საბოლოოდ ბურთი ყოჩაღ ლუკამ დაიბრუნა ის ბურთი. კინგი არ ესროლა. კალატოზიშვილი და ეს უკვე ზუსტია 56-55. ბოლომდე გამოხატა თავისი ემოციები. ზედიზედ 4 ქულა ჩააგდო კალატოზიშვილმა და მინიმუმამდე შემცირდა დემარი კინგი. ლიკლიკაძე. გაიძრა ლიკლიკაძე, კალატოზიშვილის ორქულიანი ზუსტია. 6-5. მატჩის მსვლელობისას ერთი სროლის დისტანციამდე შეამცირა საკუთარი გუნდის ჩამორჩენა. მარკამი კალატოზიშვილი ითხოვს ბურთს, ისევ მის წინააღმდეგ იყო თავაქარაშვილი და ამჯერად ჩააგდო ამ შესრულებას.